ძალიან საამაყო და სასიამოვნო ინფორმაცია უნდა შეგახსენოთ. საქართველოს ძიუდოისტთა ახალგაზრდული ნაკრები ფინეთის ქალაქ ვანტააში გამართული ჩემპიონატიდან ისტორიული შედეგით დაბრუნდა. ახალგაზრდა ძიუდოისტებმა ინდივიდუალურ შეჯიბრში 9 მედლის მოპოვება შეძლეს: 6 ოქროს, 1 ვერცხლის, 2 ბრინჯაოს და მედლების რაოდენობით საერთო გუნდურ ჩათვლაში პირველი ადგილი დაიკავეს. გუნდურ შეჯიბრში კი საქართველოს გოგონათა და ბაშთა გაერთიანებული ნაკრები ბრინჯაოს პრიზიორი გახდა. ფინეთში ევროპის ჩემპიონები გახდნენ, ანუ ოქრო მოიპოვეს. ეთერ ლიპარტელიანმა, გიორგი თუთაშვილმა, ტატო გრიგალაშვილმა, ლაშა ბექაურმა, რა თქმა უნდა ყველას ვულოცავთ აქედან, ილია სულამანიძემ, გელა ზაალიშვილმა. რაც შეეხება ვერცხს, აქ იყო ჩაღეს ვლადიმერ ახალკაცმა, ბრინჯაოს მედალოსნები კი გახდნენ მარიამ ჭანტურიამ და ასევე მიხეილ ბექაური. და ჩვენი სტუმრები არიან მესია მაყით მინდა მოვიწრო ისინი სტუდიაში, ორი ოქროს მედალოსანი ეთერ ლიპარტელიანი და გელა ზაალიშვილი. შეიძლება აპლოდისმენტებითაც კი შეხვდეთ მათ, იმიტომ რომ ნამდვილად ისინი ისტორიული შედეგით დაბრუნდა. დიდი მადლობა მომზანებისთვის და პირველ რიგში მართლაც გილოცავთ, ვულოცავთ მთელ საქართველოს, იმიტომ რომ ეს არის ისტორიული შედეგი, რაც თქვენ დადეთ გოგონებო და ბიჭებო და თუ არ გეწყინებათ, ქალბატონიც დაიწყოთ, შეიძლება? რა თქმა უნდა. ეთერ, გილოცავ კიდევ ერთხელ, ეს მართლაც ისტორიული შედეგია, ქალი ძუდო ოქროს მედალი. როგორ მოხდა ეს ყველაფერი, როგორ მიხვედით აქამდე? პირველ რიგში მადლობაც გიხდით აქ მოწვევისთვის. რაც შეეხება მომზადების ეტაპს, ძალიან რთული გზა გავიარეთ, მოგეხსენებათ საქართველოსი იმდენად პარტნიორი ბიარ ყავს, ვისაც ნავი ასპარეზოთ და უცხოეთში გავდივართ ხოლმე შეკრებებს და შესაბამისად ჩვენც ძალიან ბევრი შრომა გვიწევს, რომ ესეთ შედეგი გავაკეთოთ. არაროდით ამ შედეგს, ანუ კი ველოდით. ესე ნანი ყველაზე მნიშვნელოვანი და არის. თვითონ არის პირველი შემთხვევა, როცა ქალი ჩემპიონი გახდა ოქროს. მანამდე თვითონ იყო და თავის რეკორდი გააუმჯობესა. კი ბატონო, იგივე შემთხვევა არის ბატონ გველასთან, დუბლი გამოიმეორა, ანუ 2018-ში გახდა ჩემპიონი და წელს 2019-ში უკვე ჩემპიონი გახდა, რომელიც ერთ თვეში მაროკოში ერთ თვეში იმართება, თუ სწორად მახსოვს, უკვე მსოფლიო ჩემპიონატი და იქ ასამგზავრებლად ემზადები. მოდი, ვის უმადრი, რომ აი ამ ეტაპზე მოხვედი, ალბათ შენ წვრთნელებს ხო თუ შენ მომზადებას? მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენ ტელემაყურებელს. მადლობა მოწვევისთვის, მადლობა მოლოდვისთვის. რაც შეეხება ამ შეჯიბრს, უფრო მეტი პასუხისგებლობა მქონდა, მე ტიტული მქონდა დასაცავი. კარგად გამომივიდა ამ ტიტულის დაცვა. მოლოდინები იყო გამართლებული, მოველოდებოდით ამ შედეგს. თვითონ გუნდის შედეგიც მოსალოდნელი იყო ჩემი აზრით. სიურპრიზებს არ ქონდა წელი ახლა ადგილი. მე ის მახარებს, რომ ჩემ გუნდს ეს კარგ გაუმართლან, რაღაც ეკუთვნოდათ მიიღეს. ეს იყო დაგეგმილი შედეგი, დაგეგმილად მივდივართ და მიზნისკენ მივდივართ. მიზანი მაქვს. მანამდე ესეთი თქვა ერთიანი გეგმა არ ყოფილა, აი რა გააძლიერეთ კონკრეტულად ამ შემთხვევაში, რამაც დადო აი ასეთი ისტორიული და უპრეცედენტო შედეგი. 2017 წელს შეიქმნა პროექტი, სადაც მოიყარეს ახალგაზრდული ნაკრების წევრობა, ვისაც ოფიციალურ შედეგზე ევროპა მსოფლიოზე მედალი ჰქონდა, დაიწყო ოპტიმალური წვრთნა. აუდიოთი წვრთნებს, ცხოვრობდით რაღაც ბაზაზე. ანუ თქვენ საქართველოში და ქალბატონებს უწევდათ საქართველოდან გასვლა, იმიტომ რომ მათ პარტნიორები უჭირთ, ხო? არა, ჩვენ არ ვართ ამათთან ერთად. არ ხართ ამათთან ერთად. და ამ სადღაც 2 წელი სრულდება ახლა, რაც ამ პროექტში ვარ ჩართულები. ამ პროექტში გვიწევდა ძალიან დიდი შრომა, აი ვერა გიხსნით ისეთი შრომა. რამდენი ხნის განმავლობაში მიმდინარეობდა ეს რაღაც ყველაზე ესეთ ინტენსიური ფაზა მომზადების? ეხლაც მომზადების პროცესში ვარ ჩართული. მომზადების. კი, ეს არ არის მაგის თქმა მინდა, რომ ჩვენ პროექტს ქვია გამოწვევა 2020, ანუ 2020 წლის ტოკიოს ოლიმპიადის გამოწვევა. და ჩვენ არა მხოლოდ ახალგაზრდული ევროპის ჩემპიონატი გქონდა გეგმაში, ან ახალგაზრდული მსოფლიოს ჩემპიონატი, უფრო წინ ვიხედებით და ჩვენ გვინდა, რომ ის მედლები, რაც საქართველოს სჭირდება ოლიმპიურ თამაშებზე და რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი შეჯიბრი, უკვე ჩვენი ახალგაზრდული თაობა ჩართულია იმ კონკურენციაში და მივდივართ იმ ტოპში. ანუ მიზანი მართლა 2020-ისკენ მიდიხართ. არენ არუთინიანის და ლაშა გუჯეჯიანის შენი წვრთნელების თობა გაამართლა. წარმოუდგენია, როგორი ამაყები იყვნენ, როცა დაგინახეს, რომ შენ უკვე. ჩემი აზრით, ჩემწვრთნელებს ისე ჯერათ, ჩემი მეამჯერათ იმით თავს. თუმცა ჩვენ საქართველოს გჯერა თქვენი, მე ისევ ერთერთთან მითა გადავიდე, ძალიან სამწუხაროა მართლაც, რომ თქვენ ძალიან გიჭირთ პარტნიორი. არ არის პოპულარული ეს სპორტი, თუ რატომ არ ყავთ?
ადამიანი, ვისთან ერთადაც თქვენ შეძლებთ საქართველოს ტერიტორიაზე ვარჯიშს? Სად არის გამოწვევა მთავარი? Ну, ეს საქართველოა და ყრაიზახის ქალი სპორტში რატომ და ну, რატომაც არ უნდა ქალი წარმატებული სპორტსმენი იყოს? Да, რატომაც არ უნდა იყოს ქალი სპორტში რა, ქალებს ნაკლები შეგვიძლიათ. ხო და ეგრე არის რა, ძალიან ცოტანი ვართ გოგოები და შესაბამისად გვინდა რომ უფრო მეტი შეკრება უცხოეთში გავიაროთ. Ану, ისა ძიუდოს ქვეყანა არის იაპონია. ხო და ანუ თითქმის ყველა მთელი ევროპა მსოფლიო ჩადის ხოლმე მან, რადგან ყველაზე ძლიერი სპორტსმენები ყავს და ჩვენ კიდე ჯერ 19 წლისები ვართ და მან არ ყოფილიყართ, ანუ გვინდა რომ მანდაც წავიდით. წახვალთ დაძრულებული ვარ. წაღა და აღსენა გელამ, რომ აი ჩემ წუთნელსო ისე ჯერა და წამს ჩემი შესაძლებლობების, მეც კი არ მაქვს ეს ესეთი რწმენა საკუთარი თავის მიმართ. თქვენ შემთხვევაში ვინ იყო მთავარი გულშემატკივარი და აი ამ გამხნევებას და ასე დამოკიდებულებას თქვათ გარეშე ადამიანების და მით უმეტეს მწვრთნელის მხრიდან რამდენად აქვს სპორტსმენისთვის და ალბათ აქვს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გადამწყვეტი დატვირთვა ხო? ფინალსაც შეაქვს წვლილი შენს мотиваციაში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ შენ თუ არ განაწყვე შენი თავი, მაინც იმდენად ვერანორ განაწყვე. აი, დასაკეთებ შენ ჯიბრის წინ, აი, რაღაც განსაკუთრებული რიტუალი თუ გაქვთ, აი, წინა დღეებში რაღაც ვცდილობთ, რომ იყოთ უფრო მარტო, განმარტოვდეთ, მშვიდად იყოთ, კონცენტრაცია გააკეთეთ, აი, როგორ ემზადებით ფსიქოლოგიურად თქვენ? დიახ, ფსიქოლოგიურადაც ემზადებ. მე არ ფსიქოლოგი თუ არა ფსიქოლოგი არ ყოთ, ანუ ფსიქოლოგი ხართ. დიახ, ჩვენი თავი ფსიქოლოგები ჩვენ ვართ. ანუ ნუ შეჯიბრის წინაც მირჩევნია ხოლმე რომ მარტო ვიყო ხშირად და ვიფიქრო ხოლმე, მაგრამ შეჯიბრზეც ბევრი არ უნდა იფიქროა. ყובה რაღაც განსაკუთრებული გაქვს შეჯიბრის წინა პერიოდში? არა, განსაკუთრებული არა, წონისკლება კი გვიწევს, მაგრამ ნუ ისეთი განსაკუთრებული არა, ჩვეულებრივად ვჭამთ ხოლმე ჩვენ. ის როგორ გელაზე ფიქრობთ ხოლმე, ანუ სტრატეგიაზე ვთქვათ, მეტოქეს როგორ უნდა გაუმკლავდეთ ან პირიქით როგორ უნდა შეუტიოთ ისე რომ საბოლოოდ გამარჯობა მოიგოთ? დიახ, ეს აუცილებელია, რა თქმა უნდა, მეტოქე კი სტრატეგიაზე უნდა იფიქრო, როგორ შეუტიო, როგორ მოუგო, რომ მე თვითონაც არ დაგახეთქოს რა, ანუ რა და ეს ის კარგად უნდა იცნობდე პირველ რიგში, რომ იცოდე მისი სტრატეგია, რომ იცოდე მისი სუსტი წერტილი, ძლიერი მხარე, ნუ ეს ყველაფერი გვიწევს ამის შესწავლა. გელა, აი ხა ჩემმა კოლეგებმა ისაუბრეს მზაობაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, ალბათ ბედიც თანდევია სპორტსმენისთვის, ახლა მე მახსენდება 80 წლების დასაწყისში მოსკოვის ოლიმპიადაზე ლეგენდარულმა სპორტსმენმა ვახტანგ პლაგიძემ, როდესაც ოლიმპიური ჩემპიონი გახდა, პირჯვარი გადაიწერა და მედალი არ მისცეს იმის გამო, რომ პირჯვარი გადაიწერა და ანუ საჯი ყველაფერს მნიშვნელობა აქვს, ხო, რომ მთლიანობაში ის შედეგი მიიღო, როდესაც თქვენ ახლა გაგვახარებთ მთელი საქართველო. პირჯვრის გადაწერაზე ახლა შემოიღეს, ანუ აქამდე იყო ძიუდოში, რომ შეიძლებოდა, როცა როდესაც მოიგებდი ტატავზე პირჯვრის გადასახვა, მაგრამ ესეთი წესი შემოიღეს, რომ დისკვალიფიკაციას გასაგებია პირდაპირ. მაშინ საბჭოთა დისკვალიფიკაცია არსებობდა. სხვა რეპრესიები იყო და სხვა სხვა წყობა იყო და ალბათ ვერ შევადრით ახლანდელ თავისუფლებას იმ დროინდელს. ნამდვილად. ანუ თავიდან ბოლომდე გუნდი უნდა იყოს შეკრული თავის დამცვე საზოგადოებით, თავისი ალბათ ფან კლუბი ყავთ თქვენ ორივე ცალცალკე, ეს გულშემატკივრობა ალბათ ერთ-ერთი წამყვანი ძალა იმისათვის, რომ საბოლოოდ გამარჯობა მოიპოვოთ, ხო? ეს გულშემატკივრების ზღვა არმია, თუნდაც ისინი, ვინც თბილისში არიან, აქედან გიყურებენ ხოლმე და გულშემატკივრობენ ხოლმე. ეს ყველაფერი ჩვენთვის დიდი ძალა არის, ოდესაც ხედავთ, რომ ამდენი ხალხი არის ჩართული, ჩვენს შედეგს ადევნებს თვალს, ანუ გვიწევს ასპარეზობა, სანამ ის დღე მოდის ჩვენი გამოსვლის, არის ინტერნეტ სივრცეში იდება რაღაც პოსტები, სადაც კომენტარებს უკითხოთ ხოლმე, ძალიან პოზიტივი შემოაქვს ჩვენში, რომ გვამხნევებენ, რაღაცებს უკითხოთ კარგს და საერთო ჯამში როიც რომ შენი ქვეყანა გელოდება რა შედეგს დაგეგმა. ანუ პასუხისგებლობას იღებთ ხო ერთგვარ ჩვენგან? კი, კი. შენი ქვეყანა გელოდება ერთ თვეში მაროკოში, რომ იქაც ძალიან გვინდა რომ მსოფლიო ჩემპიონი გახდეს. 20-20? 20-20. მე ეხა ვარ ევროპის და მსოფლიოს მოქმედი ჩემპიონი. შარშან მოვიგე, ბაჰამის კუნძულებზე მოვიგე მსოფლიო. კი. და იგივე პასუხისგებლობით მივდივარ, მინდა ისე ტიტულის დაცვა და აქ რჩება ჩემი ახალგაზრდული ასაკი და შეუტევ დიდი შემართებით უკვე დიდებში. ისე რა გრძნობაა, როდესაც იცი რომ სოფლიოში საუკეთესო ხარ? სოფლიოში. აქ არ არის საუბარი პატარა ქვეყანაზე, ან ქვეყნებზე, სოფლიოში. ესე გრძნობას ესე ვერ გადმოცემ, მაგრამ ამაყი ჩემი აზრით კაი არის, აზერო.
Իմ ուրեմ դրոշապրի ալեպս չույն բատրասակատոս հիմնիս միստա ռոյիցրով ես պոլապերի շենգահակետա շենշեքնի։ Իմ ուրեմ դրոշասում ուրեմ դրոշասում ուրեմ դրոշասում ուրեմ դրոշասում ուրեմ Tu kartmevt mishnolovan dros dghis ganmavlobashi telefoni. Davno presa sakmaot problema, chamis dros, zilis dros qolas telefoni guchiras. Es aris chveni gundistvis ert-erti anu saqirots aris ertkvarat, magram იცი ამ თვითნელებმა ზუსტად როდის გჭირდება ჩვენ ტელეფონი და როდის უნდა ქონდეს ანუ რეჟიმში ხართ ტელეფონთან როდესაც მოდის უკვე შეჯიბრი ახლოვდება ჩვენს მობილიზებულები ვართ და აქვთ იქ დროები ხან საღამოს რო ძილი არ გავიტეხოთ ჩამოგვართმევენ და დილას დაგიწყობენ და რაღაცა ანუ კონტროლში გეხმარებათ მწვრთნელი მომასწია რომ როგორც ჩაჯდეთ ასე ვთქვათ თქვენი დღის განმავლობაში ჩვენ ნაკრებით იმით ვამაყობ რომ არ ვერ გზნობ თავს რომ სადღაც ნაკრებში ვარ გზნობ რომ აი რომ მივდივარ ოჯახში ვარ და ოჯახური სიტუაცია ცეგვა გესმის ერთმანეთის და მე მასე უფრო გვიმარტივდება. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ.